მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მოყვებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი თემატური საჯარო გაშლები. Პირდაპირი ჩართვები. დღის პროგნოზები და ასე შემდეგ. Დღეს მინდა შემოგთავაზოთ Madame Lenormand-ის გაშლა ასეთ თემაზე. Საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ, ვისთვისაც ამოვა აი ეს ინფორმაცია. Ნახოთ, ვიზე რეზონირდება. Თქვენ თვითონ მიხვდებით. Რომ ესა თუ ის ინფორმაცია რამდენად მიესადაგება თქვენს არსებულ სიტუაციას. Ეს არის საჯარო გაშლა. Შეიძლება ეს ვიდეო მოიაროს ათასობით ადამიანი, ამ ვიდეო მოიაროს ათასობით ადამიანი და ამდენივე ადამიანმა ნახოს ეს ვიდეო. Და ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველაზე რეზონირდება. Თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, თქვენ თვითონ იგრძნობთ ამას, რამდენად თქვენი იქნება ეს ინფორმაცია. Ესე იგი, საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. Საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. Მოდი თქვენს თვალწინ ავჩეხავ. Პირველი ვარიანტისთვის ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. Მოდით ნახოთ პირველი ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს. Საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი პერიოდი იწყება, ჩემო კარგო. Ახალი ეტაპი იწყება. Რაღაცა მთავრდება და რაღაც ახალი იწყება. Მოდით ნახოთ ის ახალი რა არის, როგორია ის ახალი. თქვენ თავისუფლდებით რაღაც ძიმე მოგონებებისგან, რაღაც არასასურველი მოგონებებისგან. Შეიძლება ეს იყო თქვენთვის ტვირთი. Აბა ნახოთ შემდეგ რა ხდება. Აი ნახეთ. Სად მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. Სიკეთისკენ, ჩემო კარგო. Და კარგად ყოფნისკენ. ყოველგვარი მიმართულებდა ყველა სფეროში, რომ გამართლება და წარმატება გელოდებათ და ბედნიერება. Სხვადასხვა მიმართულებით. Და ეს წარმატება და ეს ბედნიერება იქნება სტაბილური. Სტაბილური. Და გამოიღებს კიდევ უფრო მეტ და მეტ პოზიტივს და მეტ და მეტ კარგ, რო იტყვენ, აი კარგი არხები გაიხსნება მეტი პოზიტივისთვის. ღვთის მადლისთვის, გესმის? ღვთის მადლი შემოდის თქვენკენ ძალიან დიდი დოზით. Და რაც შეეხება აი ამ წარსულს, ეს წარსული გადის თქვენგან, რაღაც მტკივნეული წარსული. Როგორ გესახებათ თქვენი მომავალი? Ნახოთ აბა, როგორ გესახებათ თქვენი მომავალი? თქვენი მომავალი ცოტა არ იყოს რწმენა გაქვთ დაკარგული თქვენს მომავალზე. Ეხლა ესე ჩანხართ, რომ თითქოს ყველაფერი დამთავრდა, რაღაც გულნატკენი ხართ, რაღაც იმედგაცრუებული ხართ. Რომელ სფეროში გაგიმართლებთ, მოდით ნახოთ. Რომელ სფეროში გაგიმართლებთ ყველაზე მეტად? Აბა ნახოთ. Აბა ნახოთ, რომელ სფეროში გაგიმართლებთ. ჩამოყვეთ ეხლა. Пиради ურთიერთობები მომავალში, რომელ სფეროში გაგიმართლებთ? Пиради ურთიერთობა ნახოთ აბა. Пиради ურთიერთობა. Შენიერი. Შენიერი. Пиради ურთიერთობა. Пиради ურთიერთობაში გექნებათ აი წალი რომ არ გაუვა ისეთი ბედნიერება. Იღბალი. Თქვენი კმაყოფილება ჩანს. თქვენი სულიერი სიმშვიდე ჩანს.
Da, icit ra aris, rats tavaria, madlobeli khart tken, gesmit, ai am ragatsist. Ai ragatsa madlobeli. Sheilba samqarosats ki ukhtit madlobas. Ai am bedniyerebistvis, imkhila bedniyereba gelodebat. Nagot aba finansebi kariera biznesi. Როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ფინანსებს, კარიერას, ბიზნესს, ახალ სამსახურს? როგორ ხედავს? Გზასთან დაკავშირებით ჩანს რაღაცა თქვენის საუბრები, მონდომება, მაგრამ ფრთხილად იყავით. Ეს გზა მაინცდამაინც დიდ სარგებელს არ მოგიტანთ თქვენ. თქვენ კი გესახებათ ეს თქვათ რაღაცა თითქოს იმედია რაღაცის, მაგრამ ფრთხილად იყავით. გზასთან დაკავშირებით რაღაცა იმედების გაცრუება ჩანს. ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით ამასთან, გზასთან. Ეს ეხებოდა ფინანსებს, კარიერას, ბიზნესს. Შემდეგ, ნახოთ ჯანმრთელობა. Როგორ გესახებათ თქვენი ჯანმრთელობა მომავალში? Აბა, ნახოთ, როგორ გესახებათ თქვენი ჯანმრთელობა მომავალში. თქვენი ჯანმრთელობა, რატო ფიქრობთ, რომ აი ასეთი ჯანმრთელობა გექნებათ? Რატომ საკუთარი თავის რწმენა დაკარგეთ? Რატომ რა ხდება? Ეს იცით რისი ბრალია? Ნაკლები რწმენის ბრალია, ჩემო კარგო. Ნაკლები რწმენის. Გეშინიათ აგრეთვე მარტოობის გესახებათ ასე. Მარტო დარჩენის. Აი, ამისი გეშინიათ თქვენ, რომ ცხოვრებაში დარჩებით მარტო. Და ეს პირდაპირ მოქმედებს თქვენს ემოციებზე, თქვენს ნერვულ სისტემაზე, თქვენს განწყობაზე. Და აქედან არის ყველაფერი, ეს თქვენი ჯანმრთელობის, აი თქვენი თავის მიმართ რომ არ გაქვთ რწმენა, სწორედ აქედან არის, რომ თქვენ უიმედოდ ხართ დღეს. უიმედოდ. Და რამდენად საფუძველი აქვს აი ამ თქვენს განწყობას? Აბა, ნახოთ, რამდენად აქვს საფუძველი ამ თქვენს უიმედობას? Რამდენად აქვს საფუძველი ამ თქვენს უიმედობას? საიდან გაჩნდა ეს უიმედობა? Პირველი ვარიანტისთვის არის. საფუძველი კი აქვს, როგორ არა, საფუძველი აქვს თქვენი წარსულიდან გამომდინარე. Რაღაცა გაქვთ გადატანილი, ჩემო კარგო, რამაც დაგაკარგვინათ თქვენ რწმენა და რო იტყვენ აი შეგარყიათ ცოტა ისეთნაირად. Თქვენი ემოციები ჩანს აქ და თქვენი განწყობა. Აქვე მინდა ერთი შევეკითხო, მე ოშო ძენ ტაროს თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Როგორია ეხლა ამ ეტაპზე პირველი ვარიანტისთვის? Აბა, ნახოთ, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Რატომ ხართ ესე განწყობილი? Თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა მაინტერესებს. იმიტომ რომ მომავალი აშკარად გიმზადებთ თქვენ ბედნიერებას, მაგრამ თქვენ ამას აბსოლუტურად ვერ ხედავთ. ვერ ხედავთ. პირიქით, გესახებათ თქვენი მომავალი ძალიან ისეთ მუქფერებში, რატო რა ხდება თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა? აბა, ნახოთ. Თქვენი ბედნიერებისთვის აი ნახეთ თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. ბედნიერებისთვის თქვენ გაკლიათ რაღაც, რაც თქვენ ძალიან კარგად იცით. აი თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ასეთნაირად გამოიყურება. Არის თქვენი ქვეცნობიერი რაღაც, ძალიან გონება, ძალიან გადატვირთული რაღაც, ბევრი უვარგისი აზრებით და ქაოსურად აზროვნებთ. ქაოსური ფიქრები, ქაოსური არაფრის მომცემი, არაფრის მომტანი ფიქრები, მოძველებული აზრები, რომელიც დაიბადა აი ეს აზრები თქვენს გონებაში,
თქვენი აი ამ გასული ცხოვრებიდან რაც მომხდარა და თქვენ ტრიალებთ სულ აი ამ აზრებში გესმით? აი ეს ხან ერთი აზრი წამოტივტივდება, ხან მეორე აზრი გაგახსენდებათ, ხან ის გაგახსენდებათ და ეს ყველაფერი ცუდი გახსენდებათ. Sunt sudi gaxendebat, cu el a peric argi, chiar gaxendebat, arada, arar se bob, sadam e nis horebarom, is argi ragața arihos, magram samtuharot, cuen vimax horebt, covotui sud, da ai sudi robelt, angrev schome, cuen șam telobas, psihicas, da cuen psihicur schelts. Agat chanst kveni, ai kvenim tgomareoba, kveni psihologiurim tgomareoba, ai nahet, rogori da zabuli hart. Rogori დაჭიმული ხართ, თვით კონტროლს უწესებთ თქვენს თავს, ჩახშობილი რაღაც თქვენში ეს ენერგია, გესმით, სამყაროდან მოდის თქვენთან ენერგია, მაგრამ თქვენ არ უშვებთ თქვენში. Აი, ეს ძალიან არ მომეწონა. Საკუთარ თავზე უნდა იმუშაოთ ჩემო კარგო, რომ ის მადლი, რომელიც თქვენკენ მოდის, შემოუშვათ თქვენს ცხოვრებაში. Da, თქვენკენ რაც მოდის, მეს უკვე გითხარით, რომ ასე იგი თქვენ გელოდებათ ძალიან კარგი მომავალი, მაგრამ თავარია, რომ ეს ენერგეტიკული არხები თქვენ განთავისუფლოთ აი ამ სტრესისგან, ამ ჩაკეტილობისგან და შემოუშვათ ეს ყველაფერი კარგი და პოზიტივი. Cum găsmit? Tkven gaut spazmiuri mdgomareoba, spazmiuri. Da, spazmiuri mdgomareobis dros, verhteba, energeticuli arhebis shemos lagosmosidan. Shesabamizat im madls tkven verhebulopt. Amitom imushavet sakutar tavze. Meditaciebit, lotsvebit, moshveba modunebit, relaxit, ais qvelaperi aitviset da muaghdinet tkveni sakutari sulis და სხეულის გარდაქმნა. Აი ესეთია ჩემი რჩევა პირველი ვარიანტისთვის. Მოდით ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის. Საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. Საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. Თქვენ წინაშია ლენორმანი მეორე ვარიანტისთვის. Როგორ გასახებათ თქვენი მომავალი? Მოდით ჯერ შევეკითხოთ, როგორ გასახებათ თქვენი მომავალი? Აბა ვნახოთ. Თქვენი მომავალი ასე გასახებათ: მშვენიერი, ძალიან კარგი, თქვენ დარწმუნებული ხართ თქვენს თავში, თქვენ დარწმუნებული ხართ თქვენს მომავალში. Ვნახოთ, აბა მეორე არკანი რამდენად რეალურია, აი ამ მშვენიერი მომავლის ასრულების პერსპექტივა, რამდენად რეალურია. Რამდენად რეალურია მესიჯების დონეზე, მიწერმოწერის დონეზე თქვენ მიწერმოწერა თქვენ გაძლევთ ამის საფუძველს და ამის იმედს, რომ იქნება თქვენი მომავალი კარგი. Აბა ვნახოთ, აქ ამოვიდა პარტნიორიც, რომელიც რატომ იყურება იქით? Აბა ვნახოთ, საით იყურება. Აჰა, ვნახოთ, აბა ვნახოთ. Aki, batono, partnerzi saubar, partnerotan tkveni saubari, romelic dakavshirebulia ojakhtan, saghtan, pudzestan. Ai es tkveni saubrebi mimartulia da ojakhebastan, chemo kargo. Aba modit ekhla akve shevekitkhebi. Am pirovnebis seriozuloba tkventan mimartebashi ramdenat aris. Am pirovnebis seriozuloba ekhla am etapse chans zalyan kargat es pirovneba. Da, am urtiertobis, ai ise განვითარება, როგორც თქვენ გინდათ. Ba ise განვითარება, როგორც თქვენ გინდათ. Კი ბატონო, მშვიდობიანად მიდის. Aba ვნახოთ, კიდევ მეორე არკანიც დავსვათ. Ai, სადავდო, ai ეს მშვენიერია, ise განვითარება, როგორც თქვენ გინდათ. Არის ასეთი პერსპექტივა, ჩემო კარგო, ოჯახის შექმნის პერსპექტივა, თქვენ წარმოიდგინეთ. Აქ არის დიდი იმედი, რომ შეიქმნას ოჯახი. Ხო, ეს რაც შეეხება, მოდით, ესე იგი, საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. Ეს რაც შეეხება დაოჯახებას. Მოდით ახლა ვნახოთ, რომელ სფეროში გაგიმართლებთ უფრო მეტად.
რომელ სფეროში გაგიმართლებთ უფრო მეტად. აბა ვნახოთ. პირადი ურთიერთობები ვნახოთ. პირადი ურთიერთობები ამოვიდა პარტნიორი მამაკაცი ეგრევე. Na, ამოვიდა იგივე კარტები ამოდის, ისო მიწერ-მოწერა ამ მამაკაცთან, ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. Da, ამოდის და ვნახოთ აბა ამ ურთიერთობის, აი ამ ურთიერთობის განვითარება. Მშვენიერია, ნახეთ. Გაჟღერდება ძალიან ისეთი კარგი ინფორმაცია, აქვე არის წერილი და გაჟღერდება ძალიან კარგი ინფორმაცია აი ამ პიროვნებიდან. Და ამ ურთიერთობის პერსპექტივა ვნახოთ აბა. Ანუ რამდენად არის პერსპექტივა თქვენი დაოჯახების, თქვენი ერთად ყოფნის. Აბა ვნახოთ. Wow, ramagaria. Ესე იგი, 4 არკანი დაეწყვა ესე ერთ რიგად და ნახეთ. Პარტნიორები, შეყვარებულები, ერთი ბუდის შენებაში. Ოჯახის შექმნის არკანი, რა თქმა უნდა, ოჯახის შექმნის არკანი. Თქვენ გელოდებათ პირად ურთიერთობაში, აი მართლაც როგორ გესახება თქვენი მომავალი, ხო, ასეთი შეკითხვა იყო. Თქვენი იმედი, აი რო იტყვიან, აი ისე იქნება თქვენი მიზანი, ისე იქნება თქვენი ჩანაფიქრი, მართლა ასრულდება რა. თქვენი ჩანაფიქრი არის ასრულებადი, ისე როგორც თქვენ გინდათ. Მოდით ნახოთ ახლა ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, სამსახური, შემოსავლები, ნახოთ. როგორ საით მიყავართ ბედისწერის Python-ს და როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ფინანსებს, კარიერას, ბიზნესს? აჰა, ესე იგი, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები პირდაპირ კავშირშია თქვენს პირად ურთიერთობასთან, მინდა გითხრათ. Მე არ ვიცი ეს სამსახურეობრივი რომანია თუ რა არის. Პირდაპირ კავშირშია თქვენი ფინანსები, ბიზნესი, სამსახური. აი ეს რაღაც თქვენი მატერიალური კეთილდღეობა მთლიანად არის დაკავშირებული თქვენს პირად საკითხებთან. Იქნებით ბედნიერი პირად საკითხებში, იქნებით ბედნიერი ფინანსურადაც. Ან პირიქით, იქნებით ფინანსურად ბედნიერი, იქნებით ბედნიერი პირად საკითხებში. Რაღაც აი ესეთი ინფორმაციაა. Ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. Ვნახოთ აბა ჯანმრთელობას როგორ ხედავს. ჯანმრთელობა. ვნახოთ როგორ ხედავს ჯანმრთელობას, თქვენს ჯანმრთელობას. თქვენ ჯანმრთელობასთან ხართ ძალიან კარგად, ძალიან მეგობრულად. Რა დროს ჯანმრთელობაზე ლაპარაკია, როცა ამ ხელა ბედნიერება გელოდებათ, ხო ესეა? Ай, ესეც შემოკარგებო, ესეც მეორე ვარიანტი. Და მოდით ნახოთ ახლა ოშოძენ ტაროსაც შევეკითხოთ თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ახლა ამჯერად, როგორ ხართ, რა კმაყოფილებაში ხართ. ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ფსიქოემოციურ მდგომარეობას. თქვენს ფსიქოემოციურ მდგომარეობას ახაც ამოვიდა დიდი გამარჯვება. Ნახეთ, გამარჯვება სიხარული. Მაგრამ აქ ნახეთ რა ამოვიდა ახლა შემოკარგო. Აქ ამოვიდა წარმატება, გამარჯვება სიხარული. მაგრამ ახლა ნახეთ, ყურადღებით მომისმინეთ. ეს გამარჯვება და ეს წარმატება უნდა გამოიყენოთ ძალიან ჭკვიანურად თქვენ. Ისე კი არა რომ თავში აგივარდეთ და ხიბჩი ჩავარდეთ. Არა, უნდა მოუფრთხილდეთ რომ ხელიდან არ გაგისხდეთ. Ან რაღაც ისეთ მონსტრად არ გადაიქცეს, გესმით? Არ გაშინებთ, მაგრამ აქ ესეთი ინფორმაცია, თანაც აი გამაფრთხილებელი ინფორმაცია. ამას გაფრთხილებთ თქვენ წინაპრების სულებიც. გაფრთხილებენ თქვენ გელოდებათ ბედისწერის გზაზე. დიდი სიხარული და საერთოდ გაითვალისწინეთ, როცა დიდი ბედნიერება, დიდი წარმატება შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ყოველთვის უნდა იყოთ ფრთხილად. იმიტომ რომ იქვე
ძალიან ახლოს არის ჩასაფრებული ეშმაკი, ასე ვთქვათ, ალეგორიულად, ნეგატიური ენერგიები, შურიანი ადამიანები, რომელთა ენერგიებიც, ნეგატიური ენერგიები დამანგრევლად მოქმედებს ყველაფერზე, გესმით? ამიტომ თქვენ უნდა გაძლიერდეთ უფრო მეტი პოზიტივით, უფრო მეტი რწმენით, რომ შეინარჩუნოთ აი ეს ბედნიერება და რაც შეიძლება ცოტა ილაპარაკეთ თქვენს ახლობლებში, თქვენს სამეგობროში და ზოგადად თქვენს ამ ბედნიერებაზე ილაპარაკეთ ძალიან ცოტა და შეინარჩუნეთ წონასწორობა, ბედნიერებამ ჭკუა არ დაგაკარგვინოთ. ოკეი? აი ესე მოიქეცით ჩემო კარგო. И батоно, ჩვენ გავშალეთ ორ ვარიანტად. Ошо Зентаро და Ленормани. მე გმაყოფილი ვარ, კარგი ინფორმაცია წამოვიდა, კარგი გამაფრთხილებელი ინფორმაციებიც მივიღეთ პირველი და მეორე ვარიანტებისთვის. Минда გისურვოთ აი ამ ბედისწერის ფაიტონს წაიყვანეთ და ხო, მიიყვანეთ ბედნიერებამდე, ისეთ ბედნიერებამდე, როგორც თქვენ გულს უნდა. მაგრამ თავი საიდუმლო არის ის, რომ ეს ბედნიერება შეინარჩუნოთ. ხომ გესმით? ბედნიერების შენარჩუნება კიდევ უფრო რთულია და ძნელია. გისურვებთ ღვთისმფარველობას, ჯანმრთელობას, წარმატებას, ორ მხრივ სიყვარულს. მომავალ შეხვედრამდე. ვისაც მოესურება პერსონალურად აროს გაშლა, ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ არის ყველაფერი მითითებული, აპლიკაციები, ტელეფონის ნომერი და მე შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. მომავალ შეხვედრამდე.